Salmoni Samutsda Metormede. Salmoni Asafisa. Rak etilia ghmerti Israelis mimart. Gurtzrpelta mimart. Megi, kinagam gadaukhuies chemma phekhebma. Kinagam momitsurda nabijebi. Radgan shemshurda sulelebisa. Roca vkhedavdi borotebis ketildgeobas. Radgan ara akt shejirveba sikudilamde. Da ჯანმრთელები არიან. Ადამიანის სიძნელეებს არ განიცდიან და სხვა ადამიანებთან არ ტვირთმძიმობენ. Ამიტომ მძივივით გარს შემოერტყა მათ ამ პარტავნება და ძალადობა სამოსელივით ჩაიცვეს. Სიმსუქნისაგან თვალები გადმოკარკლეს. Გულები აევსოთ სიბრიყვით. Ყველას დასცინიან და ბოროტად ლაპარაკობენ ძალადობაზე. Ქედმაღლურად ლაპარაკობენ. Მათი პირი ცასმის წუდა და მათი ენა დედამიწაზე დაიარება. Ამიტომ ბრუნდება მისი ერი აქ და სვამენ წყალს სავსე თასიდან და ამბობენ. Როგორ შეიტყობს ღმერთი, განა აქვს გაგება უზენა ეს. Აჰა, ეს ბოროტნი, უზრუნველნი ამა სოფლისა, იხვეჭენ დოვლადს. Ამაოდ გავისუფთავე გული და დავიბანე ხელები. Და ვიყავი ნაბვემი ყოველდღე და ვიტანჯებოდი დილდილობით. Რომ მეთქვა, იმსჯელებ მეთქი ასე, მაშინ შენი შვილების თაობას ვუღალატებდი. Და ვიფიქრე, რომ შემეგნო ეს, მაგრამ ძნელი იყო ჩემს თვალში. Ვიდრე მოვიდოდი ღვთის ტაძარში და გავიგებდი მათ ბოლოს. Მაგრამ მოლიპულ გზაზე დააყენე ისინი და უფსკრულში გადაჩეხე, როგორ მეხსეულად განადგურდნენ, დაიღუპნენ, გაქრნენ შიშის ზარისაგან, როგორც სიზმარი ქარწყლდება გამოღვიძების შემდეგ უფალო, ისე დაამცირებ მათ სახეებს, როცა გამოაფხიზლებ. Როცა გული დამიძმარდა და შიგნეულობა დამეფლითა, უმეცარი ვიყავი და ვერ ვხვდებოდი, ირუტყვივით ვიყავი შენს წინაშე, ხოლო მე მუდამ შენთან ვარ. Ხელთ გიპყრია მარჯვენა ჩემი, შენი რჩევით მიმიწვი წინ და შემდგომ პატივით მიმიღე. Ვინ არის ჩემთვის ცაში და შენს გარდა არავინ მსურს დედამიწაზე? Ხანც გამოლეულია ჩემი სული და გული, ღმერთია ჩემი გულის სიმაგრე და ჩემი ხვედრი უკუნისამდე. Radgan aha, shengan ganshorebulni iqupebian. Shen mospob qvelas, vints ganze gangidgeba. Kholo chemtvis sasiketua ghmerttan siakhlove. Upal ghmertze vamqarep imets, rata vilaparako qvela shens sakmeze.